შენჯერ არიცი რომ ჩამჭდარხარ ყოველ პარკუტში ვენიდან გულში რომ მიყვები სისხლის დინებას შენჯერ არიცი რა დიდია პულსის ძახილი როცა შენს ნაკუთებს ვიზეპირებ და არ მწყინდება შენჯერ არიცი რა გრძელია ლოცვა შენდამი ჩემი თვალები დღეს შენს ხილვას როგორ ელტვიან და სიბნელეში სილუეტი შენი ხატების სინათლე ისე მესახება როგორც მესია შენ ჯერ არიცი მონატრებით ბეჭში როგორ მხრი თითქოს ვიმსხვრევი სულში სხივი შემომყარვია შენ ხომ არიცი რა ძნელია უიმედობა როცა ძარღვებშიც შენი სუნთქვის ცეცხლიანთია